მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე იმყოფებოდა თავდაცვის მინისტრი. მან პატივი მიაგო 2008 წლის აგვისტოს ომში გარდაცვლილი ჯარისკაცების ხსოვნას. მინისტრი ძმათა სასაფლაოზე შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსთან და სხვა სამხედრო პირებთან ერთად მივიდა. ქრისტეს აღდგომის დღესასწაულს სულოცავთ განსაკუთრებით ჩვენს გმირებს, ჩვენს ძმებს, რომლებიც დაიღუპნენ სამშობლოს დაცვის ბრძოლაში, სამშობლოს ღირსების, ჩვენი ოჯახების დაცვისთვის. და ჩვენ ყოველთვის გავიხსენებთ მათ სახელებს, დიდება მათ სახელებს და მთელი საქართველოს სახელით მათ ოჯახებს ულოცავთ დღევანდელ დღეს. ულოცავთ შერალ ბრძოლებს დღევანდელ დღეს. ამოვედით დღეს ძმათა სასაფლაოზე, რომ პატივი მოვაგოთ ჩვენ გარდაცვლილ მეომრებს. ამოვედით, რომ ასევე მიულოცოთ მათ ოჯახის წევრებს დღევანდელი დღე. დღეს არის აღდგომის დღე, ეს ნიშნავს იმას, რომ თითოეული მებრძოლი, რომელმაც საქართველოს ერთიანობას შეწირა თავისი თავი, თავისი ცოცხლე, დღეს ისინიც აღდგომილები არიან და ერთად ვზეიმობთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს და მათი სულები დღეს ჩვენთან ერთად ტრიალებენ და გულოცავენ ზეციური საქართველოდან.